უნდა იყოს თუ არა სავალდებულო მოსწავლის ფორმა სკოლაში. ჩემი სურვილია რომ მოსწავლის ფორმა იყოს სავალდებულო სკოლაში თანახმად. რატომ ფიქრობთ? რატომ ფიქრობთ პირველ რიგში რომ სკოლა იქნება ძალიან ლამაზი რომ შემოხვალ სკოლაში ერთნაირი ფორმით შემდეგ ბიჭი და გოგო განსხვავდება აი ამ შემთხვევაში ერთმანეთისაგან და მასწავლებელი და მოსწავლეც განირჩევა ამ დროს ერთმანეთისაგან. და რით განსხვავდება ის სკოლები, სადაც ბავშვებს აცვიათ ფორმა და რით განსხვავდება ის სკოლები, სადაც არ აცვიათ? პირველ რიგში იმით რომ შეყვარ სკოლის ეზოში თვალს ეცემა ის შეხედულება რომელიც არის ერთნაირი ფორმით ბავშვების შემოსილი. მეორე რიგში ის სკოლაში შემოვაწესი რომ ფორმა უნდა ჩაიცოს თითოეულმა მოსწავლემ და განსხვავდება ერთი მოსწავლე იმისგან რომ მომავალებრივი ჩასმულობით. რა კანონი შეიძლება დაწესდეს ისეთი რომ ყველა თანაბრად ყველამ ჩაიცოს ფორმა და ერთ ბავშვი მაინც არ გამოერიოს იმაში. სკოლაში უნდა იყოს შემოღებული ეს რა ქვია წესი აუცილებელი უნდა იყოს. ის ბავშვი რომელიც უფორმო თხოვა სკოლაში იმ ბავშვს უნდა მიეცეს რაღაცა სასჯელი ისეთი რომ იგი დაამახსოვრდეს მას ეს სასჯელი და არ მოვიდეს სკოლაში უფორმოდ. აი მაგალითად მთელი დღეს ბავშვი რომელსაც ფორმა არ ეცნება წაიყვანო დააჯინო ბიბლიოთეკაში და აკითხო წიგნები რომელიც ალბათ შეიძლება არ შეყვარდეს მას რომ წაიკითხოს ეს წიგნი. თქვენი აზრით უნდა იყოს თუ არა სკოლაში მოსწავლისათვის სავალდებულო ფორმა? კი, ახლა თქმა. რატომ ისე? იმიტომ რომ ბიჭი გარჩევა გოგოსაგან, გავარჩევს მოსწავლისაგან მასწავლებელს, იმიტომ ეხლა ისედაც ვერ გაარჩევ მასწავლებელი რომელია და მოსწავლეებელია. კიდევ უფრო დაიძაბება ფინანსების გასაუბრა და აღარ იქნებათ მშობლებს სადადები რომ წიგნები იდონ თუ ჩასაცმელი მართალია ეხლა უკვე დინებული მაგრამ შეიძლება ყოველთვის ეს ასე არ იყოს და აღარ იქნება კიდევ ბავშვებს შორის ბოლმა შური აღარ იქნება ზურს უკან საუბარი რომ იმას შემდეგ არ გადაცვია და მეც მინდა მქონდეს და ძალიან კარგი სადაც ფორმა იქ ბავშვის მიმზიდველია რა თქმა უნდა უფრო პრაქტიკული მოსახმარია ამიტომ თუ ყველა სკოლები გაიხარისებენ იმას რომ ყველგან იქნება ფორმები არ მეთქმა ყოფილი იქნები და ალბათ ყველა დაგარჩენს და შენი აზრით თუ კი შემოვიდა ჩვენ სკოლაში ფორმები უნდა ჩავიცვალოთ მაგალითად ესეთი და თუ რომელიმე ბავშვმა მათ შორის არ ჩაიწყო ფორმა რა წესი თუნდაც მაგალითად არ დავუშვათ გაკვეთილზე ხო შეიძლება იმან არცი დარდოს რომ თუ გაკვეთილს არ დავაწყები ამით არაფერი დაშავდება მაგრამ მეორე ისეთი სასჯელი უნდა დავაწესოთ რომელიც არასასიამოვნო იქნება გასაკეთებლად და ამით მე მგონი რომ პრობლემა მოიხსნება ჩემი აზრით ფორმა იყოს სავალდებულო მოსწავლის ფორმა სკოლაში რატომ ფიქრობ ასე იმიტომ რომ შეიძლება მან დისკომფორტი შეუქმნას მოსწავლეს და შეიძლება შეზღუდოს ის მოსწავლე და შეიძლება ისიც რომ აი ამდენი ხნის განმავლობაში რომ მას არ ჩაუშვია ეს ფორმა შეიძლება ვერ მიეჩვიოს უბრალოდ და ვერ ჩაითვალოს ეს ფორმა. რით განსხვავდება ის სკოლები, სადაც ბავშვებს აცვიათ ფორმა, იმ სკოლებისაგან, სადაც არ აცვიათ ფორმა? იმით რომ რომელ სკოლაშიც აცვიათ მოსწავლეებს ფორმა, შეიძლება ის სკოლა უფრო შეზღუდული იყოს, რომ ის სკოლა მოხდოს იმ პირობებად, ხოლო რომელშიც არა, ის სკოლა უფრო არ იქნება შეზღუდული ჩემი აზრით. ჩვენ სკოლაში რომ შემოვიდეს ფორმები, შენ დაეთანხმები ამას და ჩაიცმე? ისეთი რა. სავალდებულო რომ იყოს. სავალდებულო რატომაც არა შეიძლება ჩავიცვა, მაგრამ არ ეთანხმები. შენი აზრით არის თუ არა სკოლაში სავალდებულო მოსწავლის ფორმა? ჩემი აზრით არ არის სავალდებულო. რატო ფიქრობ? იმიტომ ვფიქრობ, რომ ზოგიერთ მათგანს შეიძლება გასცეს დისკომფორტი ამ ფორმის მიმართ. და რით განსხვავდება ის სკოლები ჩვენი სკოლიდან, რომლებსაც აცვიათ ფორმა? ანუ ის სკოლები აცვიათ უბრალოდ ფორმა, და განსხვავება ეგრე რომ ფორმები აცვიათ უბრალოდ, ხოლო დანარჩენი ახლა სწავლობთ ერთნაირად სწავლობთ. ჩემთვის უბრალოდ თავარია სწავლა და არ არის ჩემი თავი როგორ ჩაცმულობის სტილი და სხვას როგორ აცვია რა. ჩემთვის სწავლა.